დილამში და ვის შემოძიფასება, უფრო სწორედ შუადღეა უკვე. კი, სამსუკლია, როგორ ახართ, როგორ გიკითხოთ. გოდე გავიშვი ხა. იმაზე რა ქვია? ინგლისურზე, 3:30-ზე. ხო და წყალი არ არის, ხო. წყალი არ არის და ცოტა მაინც მექნება მეთქი, მაგრამ არა. ყოფა მე მგონი ყავისთვის ქვემოთ კი მოდის გარეთ. მაგრამ აქ არ მოდის. მოკლედ მოდიანები და ხაჭაპურები და ვასხე, ესენი ხაჭაპურებია. ესეთი ხელი. კიდე მეორე. ეს უნდა დაიცათ მეგონი. იყოს. შევფუთო უნდა. ადა გეგა მოდი თორიმე. ჰა, მოდი ბიჭო. გამავიწყო და დილით და ეხა უწევთ აგერ. თავარია დღე არ გამოუტოვოდა. ეხლა რატო მოვედი მე ძვირფასებოდა, ერთ ადამიანს მინდა პასუხი გავცი. დაიცა რა ხარო? ინტრიგანი, მშობელი ვარ მე. ინტრიგანი მშობელი მე რო ვიყო, მე გოდეზე შაშან ისეთ რაღაცა მაკადრეს. ყველა მშობელთა კრებაზე ვთქვი ეგ მასწავლებელთან. გაგიშდა ის მასწავლებელი, რომ აი ვერ დამიჯერებია რომ მსგავსი რაღაცა როგორ მოხდაო. გოდეძი მე სანიმუშოდ მიწერია და მოკლედ ასე შემდეგ დეტალურად არ მოვყვები, არ მინდა საერთოდ რამე შევხოს. მე მგონი სპეციალურად მიკეთებს ეს ვიღაც ვინც ეს დამიწერა, რომ მე მგონი იცის ეს ყველაფერი და უნდა რომ ალაპარაკოს. უფლება მოსილებებს რომ აჭარბებს ხალხი. ამაზე მე რო ვამახვილებ ყურადღებას, ეგ არ მოხდეს, მე მგონი. შენ და შენს გასაკეთებელს მე მგონი მე მაკეთებინე. ან და შენს აჭარბებდე იქნება შენს უფლებას, მოსილებას. და ჩემი სიტყვები მაგიტო არ მოგეწონა. აი ამას გეტყვი. ერთი. მეორე იმას გეტყვი, რომ მსგავსი გამოგატაროს ღმერთმა. მაინც და მაინც რომ მიხვდე. ნახეთ როგორ არის ყოველთვის ადამიანები ტკივილებს განსაზღვრავთ, რომ ეს არაფერია და ეს უფრო მტკივნეულია. არა, ყველას სხვადასხვანაირად გვტკივა და ყველას შეიძლება ერთნაირად არ გვტკივა, მაგრამ ამის გამო შენ ადგე და მე ეგ მიწოდო. მაგარი არასწორი ადამიანი ხარ ცხოვრებაში, აი ამას გეტყვი. სრულიად სიტყვის მნიშვნელობით. მე ის არც მithქვია მაგალითად ჩემ ოჯახის წევრებზე, მუხამაც კი არ იცის. იმიტომ რომ მუხა არ დათმობდა.
არც მუხას მშობლები არ დათმობდნენ. მე რა დედა ვარ ეს რო დავთმე. აი როგორ განვიცდი დღესაც კი აი ვერ წარმოიდგენთ, მაგრამ როგორ არის იცით, მე ყოველთვის ვერიდები კონფლიქტებს. ვცდილობ ყველაფერი მშვიდობიანად მოგვარდეს, ბოღმა ადამიანებზე არ ჩავიდო გულში და ცოტა რაღაცა, იმიტომ რომ ადამიანი ზოგჯერ ცხარდება და იმ ადამიანის ცხელგულს იმდენად არ მივაქციო ყურადღება, ამასაც ვცდილობ. როგორც შემიძლია, ჩემმა რამოდენიმე გამომწერმა იცის ეგ ყველაფერი მე მონაყოლი მაქვს მაგაცზე, ასე რომ ჩემგან არასოდეს ტყუილი არ ჟღერდება, ცილის წამება არ ჟღერდება, ისიც კი არ გამიჟღერებია და არც ვამბობ ჯერჯერობით არაფერს, ასე რომ ძალიან გთხოვთ, თავი შეიკავე. მე მგონი შენ გინდა პირიქით, რომ მე მალაპარაკო ყველაფერზე და მე უყურო სეირს, მაგრამ ჯერჯერობით არაფერს მსგავს არ ვაპირებ და სხვის დაკრუზე არასოდეს არ მიცეკვია, თუ რამეს გავაკეთებ. საჭიროებისამებრ გავაკეთებ ყველაფერს. ეგ იყო ჩემი შემდამი პასუხი. დაგბლოკე რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ჩემთან ბოროტები არ არიან. არ მყავს არავინ ბოროტი გვერდზე. უფრო სწორედ არ ვიმყოფებ. არ ვიტოვებ. ეს იყო და ეს. არ შეიძლება ბავშვებზე ცუდად ლაპარაკი. ჩემი თუ გამოსაღვიძებელია. იცით რამდენი გამოუღვიძებიათ სკოლებში? რამდენი ბავშვი? მე გეტყვით აგერ. მე-11-ში გოგოებმა რომ ინგლისურის ასოების კითხვა არ იცოდნენ, საერთოდ ინგლისურის კითხვა და რუსულის არ იცოდნენ, მე-11-ში მასწავლებელმა როგორ გამოაღვიძა, იცი? ჩვეულებრივად კითხულობენ, ეხა რუსულსაც კი შეიძლება ისე კარგად ვერ, რომლებიც სულ თავიდან დაიწყეს და ისინი კითხულობენ, მაგრამ კითხულობენ. ასე რომ არაფერი ჩემს გუშინ და ლაივში დავიბლოკა YouTube-მა, რომ ალბათ მუსიკების ხმაისმა და მე რო არ მივაქციე ცოტაზეა და შეიძლება არც გამოდიოდეს მეთქი, დარღვევა დამიწერა. ამიტომ დარღვევები არ მინდა, რომ 3 დარღვევა მექნება და მე YouTube-ი ანუ არხის გაუქმებაც შეუძლიათ. ასე რომ ვცდილობ, რომ დარღვევები არ მქონდეს. ასე რომ მომიწე მაგ ვიდეოს წაშლა, რაც არ მინდოდა. არაფერი არ ყოფილა მანდ, არავის ხალხს ზედმეტი არაფერი არ უთქვია და საერთოდ გალანძღვაც კი არ ყოფილა არავისი. მე უბრალოდ ვიკითხე, რჩევა და ისიც ვიკითხე, თუ რატომ არ ხდება, თქო, ეხა ტელეფონის ახება და იმ ადამიანის მოძებნა მინდოდა, ვინც ამ საკითხში გარკვეულია, მაგრამ მე ამ ადამიანის პასუხის გაცემა დამიგვიანდებოდა. ეხა კი მას ვქენი, ვასაუზმე ესენი, ვაჭამე რაღაცები, მაგრამ კიდე ცოტა ხანში მოითხოვე, მე მუხანიც მოდის. ასე რომ ცეკვაც არის. გამავიწყო და ეს ლოგიო არის მომატუხებ და მე ხალხს და რაღაცებს გავამზადებ და შევანელებ. აი ესე. ხო, ყავა გავიკეთე. მჟავე მინდა ძალიან უკვე არის დამჟავებული ჩემი ფხალის მჟავე და ძალიან მინდა ისე წუხა მთელი ღამე იმას უყურებდი, მაგრამ არა თათია. 7 საათის მერე არა. 59 და 400 ვარ. და ვიცი, თუ რამე იქნება კარგი, მაინც ამდენი თვის განმავლობაში წესი ცოტა მაინც უნდა დავიდე, დაბლა. მერე თუ რამეებს მივაშველებ მეც, ეგეც შეიძლება. რაც დაგწევს, დაგაგდებს დაბლა. ხოდა ეგრე ხალხო რა ვიცი, ეხა რა გითხრათ. ადამიანების განსჯა არის ძალიან ადვილი. ძალიან. ბავშვზე ცუდად საუბარი ყველაზე უზნეო და აი როგორ გითხრათ,
უსაშინლესი საქციელი მიმაჩნია მე თუ მკითხავთ. არ ვიცი ვინ როგორ ხედავს ამ ცხოვრებაში, ვის რა წესები გაქვს და ვინ რა პრინციპები ცხოვრობთ, მე არ ვიცი, მაგრამ რაც არ უნდა იყვნენ, ბავშვები არიან, ბავშვური ასაკი აქვთ. ცუდი რომც გააკეთონ ან რაღაცა ესენი გამოსწორებადი არიან, გააჩნია შენ როგორ მიუდგები. ხო და აქედან გაუნია გვიანი ცომიანი მოკიდე ხელი დარჩენილი ძალიან მოდის ღმერთო დიდებული. ხო და ასე რომ ჩემო კარგებო. არ შეიძლება რომ ბავშვებს შევეხოთ ცუდად, რაც არ უნდა იყოს. ნახეთ რა შეასაქმე. ადამიანს ინვალიდი რო ყავს, მაგალითად ეტლს მიჯაჭვული. მაგაზე რომ მსგავსად ცუდად გაუმახვილო ყურადღება, რომ აი მაგალითად სულ ესე იქნება რაღაც რამდენი მინახია, რომ ამდგარა და გაუვლიათ ფეხზე. და როცა შენს შვილს აი ისეთი რაღაცა პრობლემა არ აქვს, რასაც შენ გეტყვია. მტკივნეულია. მაგრამ როთმობ ამ ყველაფერს. და მე ვიცი ადამიანები, რომლის მაგალითად მართლა დაუშავებიათ და მართლა იყვნენ ისეთები, როგორიც უთქვიათ, მაგრამ დაგამხობენ სახლს კი არა, ნებისმიერ რამეს თავზე აბა გაუბედე. და უთხრა. არ არის სწორი, რა ვიცი ხალხო. არ ვიცი, ვინ როგორ აზროვნებს, მე ვერ გავიკითხეს. მოკლედ პრობლემურსაც ვერ ეტყვი ესე უჟმურულად, რომ აი ეს პრობლემა აქვს შენს ამას. ვერ ეტყვი, არ არის ეს სწორი. განათლება, დიპლომები ადამიანებს აქვთ, მე ვარ გაუნათლებელი ადამიანი, ხომ თვლით ასე. ხო, არ მაგანათლება, მაგრამ ადამიანურში ყველანაირად გჯობივართ. ნებისმიერს ვინც არ უნდა იყოს, ვინც ქაქანებს იმითო, მე დიპლომიანი ვარ და ასე და ისე, განათლებული ხართ. მაგრამ ადამიანურში ნული რო ხართ. ბავშვებთან მიდგომა, მოქცევები, მე ნებისმიერს გულისხმობ, აქ სკოლა და რამის შეხება არ არის მარტო. ყველას გულისხმობ, ვინც არ უნდა იყოს მაგი, ვისაც ბავშვთან რამე ესეთი გართულება მაინც ქონია. მე არ მიყვარს უზრდელი ბავშვები, მაგრამ რამე გზა ყოველთვის მომინახია, კარგიდან, რამე კარგად დაწყებული, თორე არა, ან შენ უზრდელი ხარ, შენ ასეთი ხარ, არ არის ეს სწორი ჩემთვის და რა გავაკეთო. არ არის სწორი. იმიტომ რომ არავის არ აქვს. მაგის უფლება რომ ბავშვებს ესე ელაპარაკო. მე არ ვიძახი რომ არა აქვს, მარტო მე არ ვიძახი. მოусმინეთ, რამდენი ვიდეოები იდება, თურისი უფლება აქვს დიდს, თურისი უფლება აქვს პატარას. ასე რომ კარგი, შევეშვათ ამას ახლა. მე ვიცი ადამიანი, რომელმაც აქაური არა ის ჩემი ასაკის, ჩემზე უფროსია ის ბავშვი უკვე. მე ვიცი ადამიანი, რომლის დედამ ბავშვს მიუსწრო ისე ბაღში, რომ ბავშვს მაგიდაზე თეფშზე ედო თავი. რა ქნა იცით იმ ქალმა? თავზე დაამხო იქაურებს იქაურობა, მაგის მერე ბაღში არ გაუშვია. რა საჭიროა თუ ვერ უვლია? მითხარით, არავისზე ნაკლები არ არიან. მაგ ბავშვები, არავისზე ნაკლები არ აფრით. მეუბნებიან, რომ ბაღი საჭიროა ურთიერთობისთვის, მე კომუნიკაცია. ბაღში დავდიოდი ხალხო. 3 წლიდან დავდიოდი ყოველდღიურად ბაღში. მე უფრო მიჭირს ადამიანებთან კომუნიკაცია, ვიდრე იმათ. არ დადიოდნენ და. ჩემზე უკეთესად შეუძლია ადამიანთან ისაუბრონ, უკეთესად გამონახონ მასთან ენა, იმიტომ რომ ვიცნობ მე იმ ადამიანებს. კიდე სკოლაში ჯოხი დაურტყია იმის ბავშვს. კიდევ იმ ადამიანზე ვყვები. მე
ძალიან მწუხვარ და ძალიან განვიცდი, რომ ისეთი გიჟი არა ვარ. ესეთი უნდა იყო. მე არ გაგიბედავენ მეორედ. ერთხელ როცა გაუვად შემთან, მე სულ გივლიან და გივლიან. ასე რომ ვერ წარმოიდგენთ როგორ მწუხვარ, რომ მე არ ვარ ისეთი. და ცუდ კომენტარს ღვთისწყალობით სამივე შვილების სიცოცხლის ფიცა ვარ, მხოლოდ ერთი იყო, აი ისინიც დამიწერა და სუსტად ისეთები წერენ, ვინც სუსტად მსგავს საქციელებს ჩადიან. აი რამდენი არის სკოლა, რომ სამებზე დაამთავრა, მაგრამ უნივერსიტეტი აქვთ დამთავრებული და ძალიან კარგ სამსახურებში მუშაობ. რამდენი არის ჩემი ძალიან ახლობელი, უბრალოდ არ დავასახელებ, არ მინდა რომ იმათ ეწყინოთ, თორე საერთოდ ურთიერთობა არ ქონია კლასელებთანაც. რამდენი არის ისეთი, რომ სულ აი გარიყოლებით ოღონდ ეს თავისით რო იდგნენ, მაგრამ ეხლა ისეთ სამსახურებში მუშაობენ და ძალიან კარგი კოლეგები ყავს, რა თქმა უნდა, კოლეგებს ეძახიან მაგათაც კი. ძალიან კარგი სამეგობრო წრეა. მე გაიხსნა ადამიანი. ასე რომ წინასწარ ნუ რა ვისზე ნუ აკეთებთ დასკვნებს. მithumetes ჩემ შვილებს. ყველამ თქვენსაც მიხედეთ. ხო გაქვთ ოჯახი. მე ვეხები ვინმეს შვილებს. ოდესმე გაგიგიათ ჩემგან ვინმეს ბავშვს. როემდური მაგალითად ადამიანს იმის შვილებზე არ ვიკადრებ, რო რამე ვთქვა. ღმერთო დიდებულო, ისეთი სიყვარული შევხვდები ხოლმე. იმიტომ რომ უბრალოდ მე ცოტა რაღაც მწყენს ადამიანისგან მართლა, იმიტომ რომ როცა არ ვიმსახურებ და ადამიანს ჩემთან ნორმალურად საუბარი შეუძლია და არა აი ასე. მაგ დროს მწყენს არ მინდა მე ისეთი ადამიანი, იმიტომ რომ ეს ადამიანი შენ არ გაფასებს და თუ არ გაფასებენ მაშინ არც არის საჭირო ესეთი ადამიანები გვერდში გყავდეს. ჩემი და მირეკავს, კაი მერე გადაულეკავ. მერე გადაულეკავ ახლა. ხოდა ესეთი ამბები. გაიზრდებიან. თუ ეხა მათემატიკისთვის მჭირდებოდა მე მასწავლებელი. ვერ ვიშოვე. ვფიქრობ ეხა იქეთ ჩემს მასწავლებლებს დავუკავშირდე და ონლაინ მაინც ამეცადინონ, თუ ეკნებათ დრო საღამოობით მაინც. სხვა გზა არ მექნება, იმიტომ რომ ქალაქში ვერ ვატარებ, მე დროები არ მიწყობს ხელს. აყვანით წავიყვან, მაგრამ ნახეთ რა სიტუაცია მაქვს. 2:30-ზე მოდის ზოგჯერ 3:10 წუთზე. ამ დროს ზოგჯერ ეხა 3:30-ზე ინგლისური აქვს, ხვალ 3:30-ზე ინგლისური აქვს, 4-ზე მოდის. 5-ზე ცეკვა აქვს, 7-ზე მოვდივართ. მერე საწავალთ. ოთხშაბათ დღეს უფრო სითავისუფლე მაქვს ოთხშაბათ დღეს, მაგრამ გეგას ცეკვა აქვს. მარტო ერთი დღე არ გამოვა, იმიტომ რომ ყოველდღიურად მჭირდება მათემატიკაში მეცადინეობა. ერთი დღე არ გამოვა. ამიტომაც არის, რომ თუ მხოლოდ ონლაინ გამოგვივა რამე. მეტი არაფერი.
ჩემს რძალს ვეტყვი და დაელაპარაკება და იქიდან. მაგრამ იქ თუ აქვს სულ ინტერნეტი, ეგეც არ ვიცი. მე ონლაინ რო ვითხოვ. თუმცა ვიღაც კაცის Facebook-ზე წავაწყდი ხოლმე, რომ ონლაინ მათემატიკა 30 ლარადო და იქნებ ისიც კარგი იყოს, რომ დავუკავშირდე. წუხელსის მაგრამ ესის რაღაცა და ეხა გიჟივით გამახსენდა ვინ იყო ის ადამიანი ვინ იყო ასეთი მეთქი და ეხა გამახსენდა გიჟივით თუ ვინ იყო აუ დედი ცოტა ჩაუწი ესეც არ დამიპლუგოს ცოტა შემოდის ხმა ვერ გავიგე ზოგ ვიდეოებში სხვებთან სულ ისმის ხოლმე მულტიკები და ჩემთან რატო იყო ეხა გუშინდელზე. მას სიმღერები იყო უცხოური და შეიძლება მაგიტო. ეს ისა უცხო ენაზე, მათ ინგლისურ ენაზე ეწერება თან. ესენი ყვებიან კიდევაც მე სიმღერაში. გოდერძიც, გეგაც. უცხოურს მღერიან და ქართულს ვერ. მოკარგება. არაფერი არ ხდება ჩემთან ახალი. ხო არ ვაპირებდი ქალაქში გასვლას, თამთა იყო დღეს მომიწია უწასვლაო და მივედიო იმ ქალთან. იმაზე. რა ქვია, ფარდებზე. არ წავსულ ვარო და სამშაბათისთვის მექნებაო. უთქვია ეხა წავალო და სამშაბათისთვის მექნებაო. სამშაბათი როდისაა რაც? თითქმის ხელფასობაზე დღეს არის 13. ხო არის 13. 13 ხუთშაბათი. 14, 15, 16, 17, 18. პარასკევი, შაბათი, კვირა, ორშაბათი, სამშაბათი. საერთოდ 18-ში დაიწყეს იქ ჯარისმა და შეიძლება 19-ში გადავიდეს. მოკლედ არ ვიცი 18 ან 19 თუ ეჭველი ირიცხება ხოლმე. სუსტად ხელფასობაზე უწევს. ვალა დავიღებ მეთქი და ვალა და მომიწევს მაშინ. იცი რა მომიწევს. უხრანი მოვატყვე 50 ლარი თქო და რა კარგი ბინა იყიდება აქ სენაკში. გუში ნახა მუხა, მაგრამ არ ყოფნის ლიმიტი. სესხი რო გვაქვს, მაგიტო არ ყოფნის. აი სესხი განმოდები ყველაფერი ერთად რო გვაქვს. მაგიტო არ ყოფნის. უხაეს უთხარი რომ თუ იქნა, თუ არა და იმიტომ რომ ჩვენს თუ ვიყიდით ხოლმე კი არა და ბინას უნდა ვიყიდოთ იპოთეკით და იპოთეკით ბევრია გადასახდენი. მაგრამ მუხამ ნახა გუში მაინც ნახე მეთქი რა შეიარე და მოეწონა ეგ ბინა. ძალიან კარგი არისო. 80 კვადრატული მეტრი, 35,000 დოლარი. აქ არის სენაკში, პირველ სკოლასთან ახლოს. ერთი წელი გვინდა რომ ეს სესხები დავფერთხოთ. გოდერძიც რეკავს რა უნდა. ჩემიც მარეკავს ერთ წამს.